მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, მე მინდა დღეს გესაუბროთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო თამაშზე, PlayStation-ის ფეხბურთზე, იგივე Winning Eleven-ზე, რომელსაც ყველა ძალიან კარგად იცნობთ. ახლა კი კიდევ უფრო მეტიდან გავიგოთ მასზე. დღესდღეობით Pro Evolution Soccer-ის მწარმოებელი ფირმა Konami დაარსდა 1969 წელს. მასანამ ფირმაში სპორტული თემატიკით დაინტერესდებოდნენ, მანამდე წუშობდნენ მშვენიერ თამაშებს. 80-იან წლებში საკმაოდ რთული იყო რეალური საფეხბურთო სიმულატორის შექმნა. ეს ის დროა, როცა სამაგიდო ფეხბურთი გაცილებით უფრო დახვეწილი და რეალურია, ვიდრე კომპიუტერული. თუმცა, Konami მაინც შეეჭიდა ამ რთულ საქმეს და 1985 წელს კონსოლ MSX-ზე გამოუშვა თავისი პირველი საფეხბურთო სიმულატორი Konami Soccer. რა თქმა უნდა, რთულია ამას ფეხბურთი უწოდო. მინი ფეხბურთსაც ვერ დავარქვით, რადგან 7-7-ზე თამაშობენ. თუმცა პირველი მცდელობისთვის არ აუშავს. კონამის მეორე მცდელობა კი უკვე 7 წლიანი პაუზის შემდეგ ჰქონდა. როდესაც Nintendo's კონსოლზე, ჩვენებურ დენდიზე, 1992 წელს გამოუშვა Konami Hyper Soccer. თუმცა რთული სათქმელია, რამდენად უკეთესია ეს ვერსია თავის წინამორბედზე. მუსიკის თანხლებით მიმდინარე თამაში და ყველა გოლის ერთნაირი განმეორება. პლუს ამას გუნდის ძალები 6 პარამეტრით იყო შეფასებული. სისწრაფე, შეტევა, დაცვა, დარტყმა, ტექნიკა და რაც ყველაზე უცნაურია, იღბალი. გამოთქმა გაგივარდა, ალბათ ამ ფეხბურთიდან მოდის. ამ ყველაფრის შემდეგ კი იყო კონამის 1995 წლის თამაში ISS Pro, რომელიც Nintendo-სთვის გამოვიდა. ამავე დროს კონამი მუშაობდა ცალკე Winning Eleven-ის ხაზზე PlayStation-ის. ამ ორ თამაშში პირველად გამოიყენეს რეალური ფეხბურთელები, კლუბები, ფორმები და თამაში როგორც იქნა აიყვანეს 11-11-ზე. კონამის ფეხბურთი ეტაპობრივად აგრძელებდა განვითარებას და როგორც იქნა შეიქმნა პირველი ISS Pro PlayStation-ზეც. მას პირველად უწოდეს ნამდვილი ფეხბურთი და რეიტინგი შესაბამისად მაღალი მისცეს. ამ ფეხბურთში უკვე შეგეძლოთ ტაქტიკისთვის დიდი ყურადღება მიგექციათ. ეს სიმულატორი უკვე იყო რეალური ფეხბურთის ჩონჩხი. აქ უკვე შეგეძლოთ გაგეკეთებინათ კედელი, თავზე გადაგეგდოთ მეკარისთვის. და რაც მთავარია, გაგეკეთებინათ პაცებია, რომლითაც ნებისმიერი ფეხბურთელის მოწყობა იყო შესაძლებელი. სამწუხაროა, რომ გოლის შემდეგ განმეორებაში მხოლოდ ბოლო მონაკვეთი ხდებოდა ხოლმე. ასე რომ თავიდან ბოლომდე კომბინაციის ხილვის საშუალება არ გვეძლეოდა. თუმცა ეს შესაძლოა ზედმეტიც კი იყოს. რადგან როდესაც ჩვენი მეგობარი ჩვეულებრივ გოლს გაიტანდა, ისედაც ნერვების მომშლელი იყო ამ განმეორების მრავალჯერ ხილვა ჩვენი დაცინვის ფონზე. და ჩვენი რეაქციაც ბუნებრივი იყო. გაბატეთ! ეს იყო თითქმის ერთადერთი პერიოდი, როდესაც Winning Eleven-ს და FIFA-ს ერთმანეთს არავინ არ ადარებდა. რადგან კონამის ფეხბურთი გაცილებით უფრო ძლიერი იყო. თუმცა FIFA 98-ში იყო საქართველოს ნაკრები და ეს დიდებული საუნდტრეკი. მაგრამ ამით Winning Eleven-იც არ ჩამოუვარდებოდა თავის მეტოქეს. თუმცა რეკლამებში ასახული გეიმპლეი არ შეესაბამებოდა რეალობას, რაც დასანანია. სამწუხაროა ასევე ისიც, რომ კონამის ლიცენზირების პრობლემები მუდამ აქვს. ამიტომაც ფეხბურთელთა გვარებში ისინი ერთასოს თითქმის სულ ცვლიდნენ. გერმანიის ბუნდესლიგა კი საერთოდ არ იყო. თუმცა ამას რა მნიშვნელობა აქვს? თავარი ამ ფეხბურთში იყო რობერტო კარლოსი. თუ მეგობარს ეთამაშებოდით, მისი თავდასხმაში დაყენების საკითხი წინასწარ იყო შესათანხმებელი. რადგან ამ ფეხბურთის ორი ყველაზე მნიშვნელოვანი კომპონენტი სისწრაფის და დარტყმის რეიტინგი მაქსიმალურ 19 ფულაზე ჰქონდა. მოკლედ რომ ვთქვათ, იასონ კვირკველიას კომპიუტერული ვარიანტი. მე ნახევარი ძალი დავარტყი. აგერა ხალხი და გითხეთ. პოზიციების არჩევის დროს კი ორი ცარიელი გრაფა გვაფიქრებინებდა იმაზე, რომ შესაძლებელი იყო 2-2-ზე თამაშიც. თუმცა ეგრეთ წოდებული გადამყვანი ნამდვილად დიდი იშვიათობა იყო. თამაშს ჰქონდა უომრავი გასართობი რამ დამატებული. შეგეძლოთ საკუთარი კაცის შექმნა. ვარჯიში. დამატებული იყო ტურნირები და რაც თავარია, მასტერ ლიგა. სადაც შეგეძლოთ კოლორიტული ფეხბურთელები თამაში. ივანოვი, მირანდა, კასტოლო, ბურჩეტი, სტრომერი, ესპინასი. ეს შემადგენლობა დღემდე გვხვდება PES-ში. როგორც წესი, მასტერ ლიგის თამაშს აზრი ჰქონდა იქამდე, სანამ რობერტო კარლოსის საყიდელ გუნდში აგროვებდა. ასევე შეგეძლოთ ევროპის და მსოფლიო ნაკრებებით თამაში ერთმანეთის წინააღმდეგ. სადაც საერთოდ არ იყო ბარათები და შესაბამისად ეს ვერასდროს ვერ მოხდებოდა. ვარდნა ფეხებში წაიქცა! 11 მეტრიანი! წითელი ბარათი! სკანდალი თასის ფინალში! სკანდალი! საინტერესო იყო თამაშის არბიტრიც, რომელიც მოედანზე არ ჩანდა და მხოლოდ ბარათების ჩვენების დროს მოგვივლინებოდა ხოლმე.
თავარი კი მაინც იყო ბატონი ჯონ კაბირა. ალბათ ეს ახალი არაფერს არ გეუბნება და არც მისი გარეგნობა. თუმცა მისი ხმის გაგონების შემდეგ ყველაფერი მწყობში ჩადგება. ნამ თუ იტომო გოლკიპერ ნო შუმაიკერ სენში თუ მო ლეგისტიკი ნა ჯიმბუც გა იმასო ნე. პრემიერ ლიგ დე კაციაკუ შტე მანჩესტერ იუნაიტედ ნო გოლო ზუტო მამორი ცუზკეტა. მისი ხმა თამაში სავიზიტო ბარათია. მისი საუბრის შინაარსი ნამდვილად არ გესმოდა, მაგრამ მისი ემოციურობა გულგრილს არავის არ დატოვებდა. არსებობდა სხვადასხვა ლეგენდებიც. როდესაც მეგობარს ეთამაშებოდით, სირთულის მარეგულირებელი გრაფა კვლავ ჩანდა მენიუში. რისი ერთადერთი შესაძლო ახსნა იყო ის, რომ ის ფეხბურთელები, რომელზეც გადაცვლილი არ ჰქონდათ, უკეთესად ითამაშებდნენ იმ შემთხვევაში, თუ რთულ სირთულეზე დააყენებდით მას. ასევე თამაშს ჰქონდა თავისი ტოჩკებიც. ამ პოზიციაში ბურთის მიღების დროს ყველა მიცოდა, რომ გოლი გარდაუვალი იყო. ყველაზე მაგარი კი რაც ამ ფეხბურთს ჰქონდა იყო ტურნირი, სადაც თუნდაც 8 ადამიანი შეეძლო თამაში. ტურნირიდან გამოვარდნა კი მართლაც ტინეული მომენტი იყო. ეს ყველაფერი კი დაბადების დღეებზე ძალიან პოპულარული გახდა. სადაც მიდიოდა თამაშები საათობით. კამერა ვაიდზე, GameSpeed-ი კი ბოლომდე აწეული და ყველაფერი მზად იყო. ამ დროს კი თუ თქვენი მოწინააღმდეგე აგებდა, ხშირად გაიგონებდით მსგავს ფრაზებს. ჩემი ჯოისტიკი არ ვარგა, რაღაც კარგად ვერ ვზივარ. გაძლიერებული ქავს შენი ხალხი. ჩემები არ დარბიან, დავაჭირე და არ დაარბი. ეხლა მე ვიქნები რეალი. აკვდები და მომიგე ფაბარა იქნება. და მრავალი სხვა. დღესდღეობით Pro Evolution Soccer-ი გრაფიკულად საოცრად დახვეწილია, თუმცა არ დაგვაუწყდეს, რომ მათ პრაქტიკულად ნულიდან დაიწყეს. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი და დაელოდეთ სხვა ვიდეოებს.